დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოგვიერთდით, მე დაგიბრუნდით უკვე. ძალიან ლამაზი კაბი შეკერილი ჩემი. ცოტა თამამი კაბა მინდა გითხრათ, მაგრამ პატარა. ესე ჩვენებას მოვაწყოთ, აი ესე თქვენ ხედავთ, მოვდივარ. დავდგეთ. მე მგონი კარგად გამ. ეს მაინც მოვიცი, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ ცოტა თამამად შემიკერა ფიფი, მაგრამ მე ძალიან მომწონს. ეს ფეხსაცმელებიც მე რაც ძალიან მომეწონა, ეს არის კომოდის შეკერილი, აი ესე თქვენ ხედავთ. მოდაშია უკვე, ეს მე მგონი ესეთი ქუსლი, რა სიტყვი ფიფი? კი, ძალიან ლამაზი არის, შუშის ქუსლი ძალიან. შუშის და მე მიხდება რა სიტყვი, რა თქმა უნდა, კაბაც. ილი კაბა. ყველაფერი არის იდეალურად შერჩეული. კი, ეს ვისი მოსასხამი მას? თქვენი კომოდის. თქვენია? შეკერელია, კი. მარიამ დიზაინის, მარიამ ონიანის დიზაინით არის და გაკეთებულია. მე ახლა ხედავ, არ ვიცი, მაგრამ მივდივარ ან ქორწილში, ან დაბადების დღეზე, სადმე უნდა წავიდე, იმიტომ რომ ისეთი გამოპრანჭულიო, რას მე. ძალიან კარგად ხარ, ძალიან კიდე. ილი არის უმაღლესი დონეს, კიდე მინდა რომ კარგად ვაჩვენო ჩემს მაყურებელს, დავტრიალდე. კაბა შეგვიძლია ესე დავდგე. ყველანაირი ფორმი შეგვიძლიათ, ესე ვთქვათ, ეს კომფორტული, თითქოს არც მაცვიო, ესეთი შეგრძნება მაქვს როგორ შეკერე. ჰაერის მოძრაობს გადასარევად. ესე იგი, ვინც ახლა შემოგვიერთა, მინდა შევახსენო, რომ ჩვენ მიყვებით მაღაზია კომოდში და სიახლეებიც უთხრათ თავიდან, მოდი ჩვენს მაყურებელს, თქვენ დაიწყეთ თქვენი ხაზის გამოშვება და ეს მაცვიოთ სულ თქვენი შეკერილი. ანუ ჩვენი ხაზის არის შეკერილი, აქვე შევკერეთ, სულ რაღაც 2 საათში ეს კაბა. აი ეს მინდო და მე თქვა რომ ეხლა შეიძლება ვინც ახლა შემოგვიერთა, ვერ მიხვდა მაყურებელი რა ხდება და აი ეს კაბა რომელიც მე მაცვია ძალიან ლამაზი ჰაეროვანი, სულ რაღაც ესე თქვა 15 წუთში შეყერა ფიფი, ხო? და დაახლოებით 9 საათში რა თქვა. აი მოვიტყუე 15 9 საათი დაგვჭირდა რომ შეგვეკერა ეს კაბა, იმიტომ რომ ჩვენ პირველ ჩართვაში ზომები ამიღო, არ დავასახელეთ ჩვენი ზომები, მაგრამ კაბა მზად არის და მე უკვე ის მაცვია ჩემ ტანზე არის მორგებული გადასარევად და ეს მომსახურება მომეწონა მე ძალიან. ანუ ჩვენს მომხმარებელს შეუძლია. ანუ ადამიანი რომელიც არ არის ჩამოყალიბებული როგორი სტილის კაბა უნდა, შეიძლება თავისი ხასიათის და სტილის მიხედვით, ანუ ფერებს ასევე გავიგებთ რა ფერის უყურს ყველაზე მეტად, შეგვიძლია შევქნათ ჩვენივე დიზაინის კაბა და აქ შევუკეროთ. აი ეს მინდა რომ ვკითხო ფიფის, როგორ მოახერხე 9 საათში ამ კაბის შეკერება? მარიამ ონიანს, როგორც თქვა ჩვენ დიზაინერს, ჰქონდა გაკეთებული ეს ჭრილები, რომელიც თევზის საყუჩებისგან არის გამომდინარეობს. ძალიან რამე არ გამოჩნდეს. ხო და თვითონ გვაქვს ასეთი მაისტრები თქვა გაკეთებული ზურგზე ჭრილებით და გადავწყვიტერო, მომეფიქრებინე შენთვის ეს ჭრილებით. ძალიან მომეწონა და ჩვენ ვაჩვენეთ კიდევაც როგორ გამოჭერი ეს ფორმა, ანუ მარტივად გააკეთეთ და არც ისე მარტივად, მაგრამ უკვე როცა შეჩოული ხარ ამ საქმეს, მარტივად გამოგდის. ანუ ძალიან კარგია ფიფი, ძალიან დიდი მადლობა ესეთი ამომწურავი ინფორმაციისთვის. მე მგონი ჩვენი მომხმარებელი კმაყოფილი იქნება, რადგან თქვენთან მოვა და ძალიან სულ რაღაც 9 საათში მოუხდება ძალიან ლამაზი კაბა და შეუკერათ და ასევე ფეხსაცმელზე ვარ მე აღფრთოვანებული. აი ეს ვისი დიზაინით არის რომ მითხრა? კომოდის დიზაინით. ჩვენ კომო თქვენივე დიზაინი ფეხსაცმელები მთლიანად რაც გვაქვს მაღაზიაში არის კომოდის. ან არის ძალიან კომფორტული, მინდა გითხრათ. აი თითქოს ანუ თუ თქვა ვინმეს ქუსლის პრობლემა აქვს, არ შეუძლია თქვა მაგ შემთხვევაში 12 სანტიმეტრია გამოყენებული. ნაკლებ სანტიმეტრიან ქუსლს ჩვეულებრივად ვიღებ შეკვეთებს და ვაკეთებთ. მე ვფიქრობ, რომ ნაკლები არ დაგვჭირდება, რადგან 12 არის ძალიან კარგი სიმაღლის და ძალიან კომფორტულია, რადგან თუ გიჭირთ სიარული, არ არის პრობლემა, იმიტომ რომ შეიძლება უკრინდანაც წახვიდეთ, ძალიან კომფორტული ფეხსაცმელი მართლა. მე არ მიჭირთ ხა ქუსლების სიარული, მაგრამ ვისაც გიჭირთ იმათვისაც მყარია და გამძლე. ნინო, აი ისი რომელიც სიახლე მომეწონა თქვენთან, ანუ არ ვიტყვი, მაგრამ ეხლა მინდა რომ ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. აი ეს მოვიდეთ, გადმოვინათ ცოტ სარკესთა. მაცვია კომოდი. ეს დიზაინერებს ტანსაცმელი მაცვია. ჩვენი მომხმარებელი იცნობს ჩვენ ტანსაცმელს, იღებს ამ ტანსაცმელში ფოტოს ინსტაგრამზე აუცილებლად, ანიჭებს რომელიმე ფერს თავის საყვარელს, რა თქმა უნდა. ჰეშტაგი თაგავს ასე რომ ვთქვათ კომოდი ინსტა ფილმ. რომელიც ხდება ჩვენ ბაზაში, ეს სახელწოდებით კომოდი ინსტა ფილმი. ამ ბაზიდან ჩვენ კონკურსის სახით ავარჩევთ საუკეთესო ფოტოსურათს და ამ ფოტოსურათზე შეიკრება კომოდის ფილმი რეკლამის სახით. რომელიც ეს სიახლე ძალიან მომეწონა, რადგან შეიძლება ნებისმიერ თქვენგანი აღმოჩნდეს კომოდის ფილმში და თუნდაც ფილმის საყურებლად რო წავიდნენ რომელ კინოთეატრში,
აღმოჩენად გელს გავანამდვილოთ ეს რეკლამა, თუ რა თქმა უნდა ძალიან მოინდომებენ ჩვენი მომხმარებლები, თუ მოინდომებს და ხელშეკვიწყობს ამაში და ძალიან მარტივია, ჩამოდით კომოდის მაღაზიაში, დადექით სარკესთან, ჩაიცვით მოიზომეთ რომელიმე ლამაზი ფიფის შეკერილი კაბა, გადაიღეთ ფოტო, ატვირთეთ ინსტაგრამზე და თქვენ მოხდებით აისრულებთ ოცნებას და იქნებ ფილმშიც ითამაშოთ. ასე რომ ჩვენ უნდა დაგემშვიდობა, ძალიან დიდი მადლობა ნინო შენ ესეთი კარგი და ამომწურავი ინფორმაცია რომ მიაწოდე ჩვენს მაყურებელს მოდის ტენდენციების შესახებ მოგვაწოდა ფიფი, ძალიან დიდი მადლობა ფიფი შენ, წელს რა ფერები, რა ქსოვილი არის მოდაში, ეს რაც მემაც ვიყო ყველაფერი მოდაში მერწმუნეთ, შეგვიძლია თუ გაწვიმდა ესე კაპიშონიც დავიფაროთ და გავუდგეთ გზას. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი ჩართვისთვის, მე უნდა დაგემშვიდობა, დიდი მადლობა რომ გიყურებით, ნახვამდის, აკა.